დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეხვდა კურიკულუმის რეფორმის საერთაშორისო მოდელის შემუშავების მულტიკულტურული და კულტურული სწავლების განვითარების კუთხით საგრანტო პროექტის ფარგლებში გაიმართა. შეხვდაზე მონაწილეობა საქართველომ, ისრაელმა, გერმანიამ, ავსტრიამ და ესტონეთმა მიიღეს. გრანტის მიღები ქვეყანა ისრაელია, საიდან თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტს დღეს ხაიფას უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლები ესტუმნენ მათ თელავის უნივერსიტეტის რექტორთან თინათინ ჯავახიშვილთან პროგრამის მთავარ მიზნებსა და სტუდენტებისათვის მაღალი ხარისხის განათლების შეთავაზებაზე ისაუბრეს. როგორც მოგეხსენებათ, საქართველო არის მრავალეთნიკური ქვეყანა, რომელიც და ეს მრავალეთნიკურობა წარმოადგენს ჩვენს სიმდიდრეს და შესაბამისად აღნიშნული პროექტი, რომლის ფარგლებშიც ჩატარდა შეხვედრა, ემსახურება ვთქვათ უმაღლეს სასწავლებლებში ეთნიკური უმცირესობებისთვის ხელსაყრელი პირობების შექმნას. ფიქრობ, ეს პროექტი მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ სტუდენტებს ეძლევათ შესაძლებლობა მიიღონ მაღალი დონის განათლება, რადგან ისინი ხვალინდელი დღის ლიდერები არიან. სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანია ახალგაზრდებს დავეხმაროთ იმ უნარების განვითარებაში, რომელიც სამომავლოდ სხვადასხვა კულტურის ადამიანებთან ურთიერთობაში გამოადგებათ.